მოგესალმებით, რუსეთის ტალე მაყურებლებო და ახლა მე ვთამაშობ აგარიოს ნაირ თამაშს. თუ გინდათ ამის სახელი კომენტარებში დაწერო. აი, მოკლედ არის აქ ქულები და უნდა ააგროვოთ, ვაიმე. აი, და ვინმე სკუძე თუ დაეჯახებით, მოკვდები და ქულებად იქცევით. აი, ეს ნახეთ რა მხელა გველია. Что? Вот и фит. А мне отсюда себе здесь. ონლაინში თამაშობ თამას. და მე დავასტოპებ ვიდეოს და მალე შემოგიერთდებით და ცოტა გავდიდები ახლა ბევრი ქულები უნდა ვაგროვო და დავაპოვოთებ და დავაგრძელებ. გავაგრძელებთ გადაღებას და აი როგორც ხედავთ გავდიდით ცოტა. და პატარა ვიყავით, უფრო არ იყო გასართობით ამ გასართობით. ეს დიდი ქულები. აი მე, მოკლეს კაცი, მოკლეს. აი მე. არა, არა. აი მე, მოკლეს, მოკლეს. დასტალე მაყურებ. ბო. რა დიდი ვართ. როგორც ხედავთ, ეს ქულები წეღარო ჭამეთ, ის იყო კაცის კაცი მოკვდა და ქულები დააგროვა, როგორც გითხარით. ამ მაპს რო ხედავთ, თუ ხედავთ, დაბლითა მარჯვენა კუთხეში არის რუკა და მაგ წრეს საზღვრები რომ აქვს, მაგებს თუ გადაკვეთავთ აი მოკვდებით რა. მოდით განახებთ ახლა მან მაგ საზღვარს და იმედი არ გადაკვეთოთ. მაინტერესებდა ერთხელ ახლა ვიყავი და ეს მოაქციოთ. უთხე შენი შენი რამ ხელა ვიყავი. კარგი გავდიდები და შემოგიერთდები. აგძლებთ ჩვენ გადაღებას და აი ნახეთ მაინც გავდით და დრო გაინტერესებდათ საზღვარი ახლავე განახებთ. ვიწავიდეთ. როგორ ცდილობე რომ კუთში ჩემი თავი თავის კუთთან მივადო. ახლა ვაგანახებთ. მოდიშით. ჩვენ დავასტოპებ და რომ მივალთ გავაგრძელებთ. ვაგრძელებთ ჩვენ გადაღებას და აი ნახეთ საზღვარი როგორ არის. წრესავით არის ეს საზღვარი. ამ საზღვარს თუ გადავკვეთავთ,
მოკვდებით. ახლა დაბრუნდები, ისე დავასტოპებ და დაბრუნდები შუაში. დიდი დრო ჭირდება გასავლელად. დაბრუნდით ჩვენ ცენტრში. ნახევარ ცენტრში ვართ. როგორც ნახეთ იმ საზღვართან, აი არისო რა. საეკათიშვილი არისო. იმიტომ რომ იციო რომ არ შეიძლება იქ გადაკვეთა. მაგაცის კოდა. ვა, ხულები, ხულები, ხულები. ვერა უბედ. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. ისეც მოკვდა. როგორც ხედავთ, ჭედავს აქში. რას გადაურჩით? ჭედავს ამ ბევრ კაცობიანში. ვა, ისეც მოკვდა. ძალიან კარგია ეს ბევრი კაცი რომ არის. ბევრი ქულებიცაა და მალევიცებით, მაგრამ საფრთხე დიდია. ალბათ ეს აგარიოზე უკეთესია. შემდეგ ვიდეოში აგარაბზე გადავიღებ. რავი, კომენტარებში დაწერეთ რომელი გიჩენიათ. Counter-ი, Minecraft-ი, აგარიო, ეს თამაში რომელიც გინდა. არ თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით. თუ რამე ვერ გაიგეთ და კომენტარით. რედრამ ხელავარ. აკ რამბოია. რამბოია. ვაიმე თეთა. ვაიმე. ეთყობა როგორ უნდა თქვა დაჭერა. ალა მეგობრებო, რუკაძე თუ ხედავთ, ზუსტად შუაში ვარ. ელა ვართ მეგობრებო. შენი რამ ხელავიყავი. მეგობრებო, ახლა უნდა დაგემშვიდობოთ და თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით. ნახვამდის.